თომას მანი. იმედის გაცრუება. უნდა გამოგიტყდეთ, ერთი უცნაური კაცის ნამბობმა სულით ხორცამდე შემაძრწუნა და ვშიშობ, იქნებ ახლა ვერც შევძლო, იმგვარად გადმოვცე მისი ნამბობი, რომ სხვებიც ჩემსავით ააღელვოს. ვინ იცის, იქნებ ჩემზე იმ უცნაურმა გულახდილობამაც იმოქმედა, რაც სრულიად უცნობმა კაცმა გამოიჩინა. ის უცნობი პირველად ამ ორიოდე თვის წინ, შემოდგომის ერთ მშვენიერ დილას შევნიშნე პიაცა სან-მარკოზე. ვრცელ მოედანზე ცოტა ხალხი იყო. დიდებული შენობის თავზე, რომლის მდიდრული ზღაპრული კონტურები და ოქროს სამკაულები თვალწარმტაცად ელვარებდნენ ნაზი ფირუზისფერი ცის ფონზე, მსუბუქი ზღვაური დროშებს აფრიალებდა. მთავარ შესასვლელთან პატარა გოგონა საკენკს უყრიდა ირგვლივ მორიალე მტრედებს, რომელთა ახალ-ახალი გუნდები ყოველი მხრიდან მოისწრაფოდნენ. საოცარი, შეუდარებელი, საზეიმო სანახაობა იყო. აქ შევხვდი პირველად იმ უცნობ ადამიანს და ახლაც, როცა ამ სტრიქონებს ვწერ, საკვირველი სიცხადით მიდგას იგი თვალწინ. უცნობი საშუალო სიმაღლისა ძლივს იქნებოდა, დადიოდა სწრაფად, წელში მოხრილი, ორივე ხელში ჩაბღუჯული ჯოხი ზურგს უკან ეჭირა. შავი ქვაბქუდა ეხურა, მუქზოლებიანი შარვალი ეცვა და ღია ფერის წამოსასხამში იყო გახვეული. მე იგი რატომღაც ინგლისელად მივიჩნიე. უცნობი შეიძლება 30 წლის ყოფილიყო, შეიძლება 50-ისაც. მიმქრალი, ნაცრისფერი თვალები, მომსხო ცხვირი და სუფთად გაპარსული სახე ჰქონდა, ბაგეებზე მუდამ გაურკვეველი, შეცფუნებული კაცის ღიმილი დასთამაშებდა. დროდადრო წარბებს ազიდავდა, ირგვლივ მიმოიხედავდა, შემდეგ ისევ მიწას დააშტერდებოდა, რაღაცას ჩაიბურტყუნებდა, თავს გაიქნევდა და გაიღიმებდა. იმ დღიდან მოყოლებული უცნობს თვალს არ ვაშორებდი. ეტყობოდა, სხვა საქმე არ აწუხებდა და ყოველთვის მოედანზე სეირნობდა. დარსა და ავდარში, შუადღისას თუ ნაშუადღევს, ყოველთვის მარტო, ყოველთვის უცნაურად მოღიმარი, 50ჯერ მაინც ჩაისეირნებდა პიაცა სან-მარკოზე. იმ დაუვიწყარ საღამოს მოედანზე სამხედრო ორკესტრი უკრავდა. მე კაფე ფლორიანის ერთ-ერთ მაგიდას ვუჯექი, რომელიც პირდაპირ მოედანზე გამოეტანათ. კონცერტი რომ დამთავრდა, შეჯგუფებულმა ბრბომ დაშლა დაიწყო. უცნობი, როგორც ყოველთვის უმიზეზოდ მოღიმარე, ჩემ გვერდით, ახალგათავისუფლებულ მაგიდას მიუჯდა. დრო გადიოდა, ირგვლივ თანდათან სიჩუმე ისადგურებდა. კაფე დაცარიელდა. მოედანზე აქა-იქ თუ გაიჭაჭანებდა ვინმე. დიდებული სიმშვიდე გამეფდა, ცა ვარსკვლავებით მოიჭედა და სან-მარკოს მდიდრული თეატრალური ფასადის თავზე ნახევარმთვარე დაეკიდა. მე, ჩემი მეზობლისკენ ზურგშექცეული, გაზეთს ვკითხულობდი. ის იყო წასვლა დავაპირე, რომ სულმა წამძლია და მისკენ ოდნავ შემოვბრუნდი. უცნობი, რომელიც აქამდე ხმას არ იღებდა, მოულოდნელად ალაპარაკდა. თქვენ პირველად ხართ ვენეციაში, ბატონო ჩემო? მომმართა დამტვრეული ფრანგულით. სანამ ინგლისურად გაპასუხებას მოვახერხებდი, მან სუფთა გერმანულ ენაზე გააგრძელა ლაპარაკი. უცნობს ჩახლეჩილი, დაბალი ხმა ჰქონდა და ყელის ჩასაწმენდად ხშირად ახველებდა. თქვენ ყველაფერ ამას პირველად ხედავთ? გაგიმართლდათ კი მოლოდინი? იქნებ მეტს არც ელოდით, ჰა? ეგებ უფრო ლამაზად არც გქონდათ წარმოდგენილი, ასეა ხომ? იქნებ ამას მხოლოდ იმიტომ ამბობთ, რომ გინდათ თქვენი ბედნიერება შეშურდეთ. უცნობი უკან გადაიხარა და თან დამაკვირდა. რაღაც გაურკვეველი გამომეტყველება ჰქონდა და თვალებს სწრაფად ახამხამებდა. უხერხული დუმილი ჩამოვარდა. უკვე აღარ ვიცოდი, ეს უცნაური საუბარი როგორ უნდა გაგრძელებულიყო და ხელახლა წამოდგომა დავაპირე. უცნობი მოულოდნელად ჩემკენ გადმოიხარა. იცით თუ არა ბატონო ჩემო, რა არის იმედის გაცრუება?. შემეკითხა იგი წყნარად და დაჟინებით, თან თავის ჯოხს ორივე ხელით დაეყრდნო. პატარა, უმნიშვნელო ხელის მოცარვა კი არა, დიდი, საერთო იმედის გაცრუება, რომელსაც ცხოვრება ადამიანს უმზადებს. ეს თქვენ არ გეცოდინებათ. მე კი ახალგაზრდობიდან მისი მეგზური ვარ და ამან ეული, უბედური და უნდა გამოვტყდე, ცოტა უცნაურიც კი გამხადა. შეგიძლიათ კი გამიგოთ ბატონო ჩემო? მაგრამ ალბათ ორიოდე წუთით ყურადღებას არ დამამადლით. ორიოდე წუთით, რადგან გულგატეხილობის გამოხატვას თუკი ეს საერთოდ შესაძლებელია, დიდი დრო არ დასჭირდება. ნება მიბოძეთ მოგახსენოთ, რომ გავიზარდე პატარა ქალაქში, პასტორის ოჯახში. ჩვენი სახლის ზედმეტად სუფთა ოთახებში ძველმოდური პედანტური სწავლულობის ოპტიმიზმი სუფევდა. იქ ყველაფერი სუნთქავდა საეკლესიო კათედრისათვის დამახასიათებელი რიტორიკით. ბრტყელ-ბრტყელი ფრაზებით სიკეთესა და ბოროტებაზე, მშვენიერებასა და სიმახინჯეზე, როგორ მძულს ყოველივე ეს, რადგან ალბათ მხოლოდ ამ სიტყვებს მიუძღვის ბრალი ჩემს ტანჯვაში. ჩემთვის ცხოვრება მხოლოდ და მხოლოდ ამ ბრტყელ-ბრტყელი ფრაზებისგან შედგებოდა, რადგან წუთისოფლის არაფერი გამეგებოდა. გარდა ხელშეუხებელი ბუნდოვანი წარმოდგენებისა, რომლებსაც ჩემში ეს სიტყვები იწვევდა. ადამიანებისგან მხოლოდ ღვთიურ სიკეთეს ან შემაზრწუნებელ ბოროტებას მოველოდი. ცხოვრებისგან მე მოველოდი ზეაღმტად სიმშვენიერეს ან უკიდურეს სიმახინჯეს და ყოველივე ამის დაწაფების დაუოკებელმა წყურვილმა შემიპყრო შიშნარევმა სწრაფვამ სინამდვილისკენ, განცდისკენ. სულ ერთია, ეს ნათელი ბედნიერება იქნებოდა თუ ენით აუწერელი, წარმოუდგენლად საშინელი ტანჯვა. ბატონო ჩემო, მე მაგონდება პირველი იმედის გაცრუება ჩემს ცხოვრებაში. გთხოვთ გამიგოთ, რომ ეს არ ყოფილა რაიმე მშვენიერი იმედის გაქარწყლება, ეს იყო დიდი უბედურების დასაწყისი. ჯერ კიდევ ბავშვი ვიყავი, როცა მამისეულ სახლში ღამით ხანძარი გაჩნდა. ცეცხლი მთელ შენობას მოედო. დაიწვა პირველი სართული. საცა იყო, ალი კიბესაც შთანთქავდა. მე პირველმა შევნიშნე ცეცხლის ენები და მახსოვს, მთელი სახლი ყვირილით შევძარი. ცეცხლი, ცეცხლი! ზუსტად მახსოვს ეს წამოძახილი. ვიცი, რა გრძნობაც ედო მას საფუძვლად, თუმცა მაშინ გარკვევის თავი არ მქონდა. ეს არის ცეცხლის სტიქიონი, შევიგრძენი მე უნებურად. აი უკვე განვიცდი მას, მაგრამ ნუთუ ხანძარი ამაზე საშინელი არ არის. ნუთუ სულ ეს არის? ღმერთმა ხომ იცის, რომ ეს უბრალო ამბავი არ ყოფილა. მთელი სახლი დაიფერფლა. ოჯახი ძლივს გადარჩა ხიფათს. ხოლო მე საკმაოდ დავშავდი. სწორი არ იქნებოდა იმის თქმა, თითქოს ჩემს ფანტაზიას მშობლიური სახლის დაწვა უფრო შემაძრწუნებლად ჰქონდა წარმოდგენილი, ვიდრე სინამდვილეში მოხდა, მაგრამ ჩემს არსებაში ჩასახული იყო გაურკვეველი წინათგრძნობა, უსხეულო წარმოდგენა რაღაც უფრო მეტი საშინელებისა და მასთან შედარებით სინამდვილემ ყოველგვარი ძალა დაკარგა. ხანძარი იყო ჩემი პირველი დიდი განცდა, რომელმაც გააქარწყლა საშინელების მოლოდინი. არ შეშინდეთ ბატონო ჩემო, არ ვაპირებ ყოველი ჩემი გაწვილების სათითაოდ ჩამოთვლას. საკმარისია ვთქვა, რომ დაუოკებელი ეჭვით შეპყრობილმა პოეტების ნაწარმოებებიდან შევითვისე ცხოვრებისგან რაღაც დიდის მოლოდინი. ეჰ, მე შემძულდნენ ეს პოეტები, რომლებიც თავიანთ მაღალფარდოვან სიტყვებს აბნევენ ყველგან, სადაც ხელი მიუწვდებათ, ხოლო რომ შეეძლოთ, ვეზუვში ჩაწებული კედრით ცის კაბადონზე მიაწერდნენ თავიანთ სიბრძნეს. მე კი არ ძალმიძს ყოველი ასეთი სიტყვა დიდ სიცრუედ ან ბოროტ დაცინვად არ მივიჩნიო. აღფრთოვანებულმა პოეტებმა მიმღერეს, ადამიანის ენა ღარიბიაო. არა, ბატონო ჩემო, ენა ჩემი აზრით მდიდარია, აუწერლად მდიდარი ცხოვრების შეზღუდულობასა და უმწეობასთან შედარებით. ტკივილს აქვს თავისი საზღვრები, ფიზიკურს გულის წასვლამდე, სულიერს სიგიჟემდე, ბედნიერებაც ასევეა. ადამიანთა ურთიერთგაგებინების მოთხოვნილებამ კი ბგერები გამოიგონა, რომლებსაც მოტყუებით გავყავართ ამ საზღვრებს მიღმა. განა ჩემი ბრალია, რომ ეს სიტყვები ზურგის ტვინამდე ჩამდევს და ისეთ წარმოდგენებს მიღვიძებს, რაც საერთოდ არ არსებობს. მე ამ ყბადაღებულ ცხოვრებაში შევიჭერი, ჩემი წინათგრძნობების შესატყვისი განცდების წყურვილით სავსე. ღმერთო, მიშველე, ეს განცდები ბედმა როდი მარგუნა, მე დავხეტიალობდი დედამიწის ქებული ადგილებისა და ხელოვნების ქმნილებათა სანახავად, რომელთა წინაშე მოწიწებით ქედს იხრის კაცობრიობა. მე ვმდგარვარ ამ ქმნილებათა წინ და მithქვამს, მშვენიერია და მაინც ნუ თუ არ არსებობს ამაზე მეტი მშვენიერება, ნუ თუ ეს არის ყველაფერი. მე არაფერი გამეგება ფაქტობრიობისა, ალბათ ის ყველაფერს ხსნის. ერთხელ სადღაც უძირო უფსკრულის პირას ვიდექი. კედლები შიშველი და ციცაბო იყო, ძირს კი წყალი ეხეთქებოდა ლოდებს. ვიცქირებოდი ქვევით და ვფიქრობდი, რა მოხდება, რომ გადავვარდე მეთქი. ეს რომ მომხდარიყო, ჰაერში ალბათ ჩემს თავს ვეტყოდი. აი ვვარდები, ახლა ეს ფაქტია, მერე რა? დამიჯერებთ თუ არა, საკმაოდ ბევრი უბედურება გადავიტანე იმისთვის, ასეთი საუბარი რომ შემძლებოდა. დიდი ხნის წინ მიყვარდა გოგონა, ნაზი და უმანკო არსება. თუკი მოისურვებდა, თვალის ჩინივით გავუფრთხილდებოდი, სიკვდილამდე მფარველობას გავუწევდი, მაგრამ მას არ ვუყვარდი. არაფერი აქ საკვირველი, სხვას ერგო წილად მისი სიყვარული. არსებობს განა ამ ვნებათა ღელვასთან გადაჯაჭვულ გულის ტკივილზე გამანადგურებელი რამ? რამდენი ღამე გამითენებია თეთრად და ყველაზე სამწუხარო, ყველაზე საწამებელი მაინც ერთი აზრი იყო. ეს მართლაც უდიდესი ტკივილია და აი მე განვიცდი ამ ტკივილს. მაგრამ კაცმა რომ თქვას, რა არის მერე ეს? განა ღირს ჩემს ბედნიერებაზედაც მოგითხროთ? ბედნიერებაც განმიცდია, მაგრამ აქაც გამიცრუვდა მოლოდინი. ამის მოყოლა არც არის საჭირო, რადგან ეს უხეში მაგალითები ვერ ახსნის ცხოვრების არსს, მის მდორე, უინტერესო და უფერულს რბოლას, რამაც იმედი გამიცრუა, იმედი. რა საბრალოა ადამიანი, ეს განდიდებული ნახევარ-ღმერთი, წერს ერთგან ახალგაზრდა ვერთერი. განა ადამიანს სწორედ იქ არ ღალატობს ძალა, სადაც ყველაზე მეტად სჭირდება მხნეობა? განა სწორედ მაშინ არ უბრუნდება ყრუ, ცივ განსჯას, როცა იგი სიხარულითაა შეპყრობილი, ან ვნებაშია ჩაძირული და უსასრულობის განცდაში ჩაკარგვისკენ მიისწრაფვის. მაგონდება ის დღე, როცა პირველად ვიხილე ზღვა. იგი უზარმაზარია, უკიდეგანო. ჩემი მზერა ნაპირს გასცდა და ხსნის იმედი დამებადა, მაგრამ შორს ჰორიზონტმა უზარმაზარი ზღვაც შემოფარგლა. რათ მინდოდა ჰორიზონტი, როცა ცხოვრებისაგან უსასრულობას მოველოდი? შეიძლება ჩემი ჰორიზონტი უფრო ვიწროა, ვიდრე სხვა ადამიანებისა. მე გითხარით, რომ მაკლია ფაქტების გაგების უნარი. ან იქნებ გაზვიადებული აზრი მაქვს მასზე, იქნებ მალე მეცლება ძალა, იქნებ მალე მთავრდება ჩემთვის ყველაფერი. ნუ თუ ბედნიერებასა და ტკივილს მხოლოდ უმდაბლეს ხარისხში, მხოლოდ დაკნინებულ მდგომარეობაში ვიცნობ, მე ეს არ მჯერა. არც იმ ადამიანებისა მჯერა, რომლებიც ცხოვრებასთან პირისპირ დგომისას პოეტების ამაღლებულ სიტყვებს ეფარებიან. ეს სიმხდალეა და სიცრუე. ბატონო ჩემო, ალბათ შეგიმჩნევიათ, არსებობენ ადამიანები, რომლებიც ისე მედიდურნი არიან, ისე მოწყურებულნი ღრმა პატივისცემას და სხვებში მეშურნეობის გაღვიძებას, რომ თავს დებენ, თითქოს მხოლოდ უდიდესი ბედნიერება განუცდიათ და არასოდეს დატანჯულან. ბნელა და თქვენ ძლივს ხა მისმენთ. დღეს კიდევ ერთხელ მინდა ვაღიარო, რომ მეც მქონდა შემთხვევა ასეთ ადამიანებთან სიცრუე მეთქვა, რომ საკუთარი თავისთვის და სხვებისთვის. თავი ბედნიერად მომეჩვენებინა, მაგრამ კარგახანია დამემსხვრა პატივმოყვარეობა და სულ მარტო დავრჩი, უბედური და ცოტა უცნაურიც კი გავხდი. ახლა ღამით ცაზე ვარსკვლავებს ვაკვირდები. ეს ჩემი საყვარელი საქმიანობაა. განა ეს საუკეთესო საშუალება არ არის ამქვეყნიური ცხოვრებისგან მოსაწყვეტად? განა არ მეპატიება, რომ შესაძლებლობას ვიტოვებ, ჩემი წარმოდგენები მაინც შევინარჩუნო, ვიოცნებო თავისუფალ ცხოვრებაზე, სადაც სინამდვილე ჩემი ფანტაზიის შესაბამისად გულგატეხილობის მტანჯავი ნაშთის გარეშე ხორციელდება, იმ ცხოვრებაზე, სადაც აღარ არსებობს ჰორიზონტი. ვოცნებობ ამაზე და ველი სიკვდილს. ეჰ, კარგად ვიცი, რომ ეს იქნება ჩემი უკანასკნელი იმედის გაცრუება. მჯერა, უკანასკნელ წუთებში ვეტყვი ჩემს თავს, ეს არის სიკვდილი? აი ესეც, კაცმა რომ თქვას, რა არის მერე ეს? მაგრამ მოედანზე აცივდა ბატონო ჩემო. მადლობა ღმერთს, ამის შეგრძნება მაინც გამაჩნია. ჰი-ჰი, უმორჩილესად გეთხოვებით. ადიუ. 1896 წელი.